მოგესალმებით ეთერშია სამხრეთ საქართველოს ფოლკლორული გადაცემა „კვირის აქცენტი“. მე თემოინეს არძევარ. აი დიეს ბორჯომის საქართველოს მინერალური წყლის ჩამოსხმელი ქარხნები და 49 თანამშრომელი განთავისუფლდა ქარხნებში. საწარმოო პროცესი უკვე ერთ კვირა არის რაც შეჩერებულია. დღემდე დასაქმებულებს და პროფესიის გაერთიანებას შორის ვერ შეხვდა მოხერხდა შეთანხმების მიღწევა, რა გეგმები არსებობს ამ საკითხის ირგვლივ და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ პროცესი მოლაპარაკების წარმატებულად დასრულდეს. მოგესალმებით, საკითხს ასაუბრებთ გვერდება აგრარული მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფესიული კავშირის თავმჯდომარე გიორგი დიასამიძე. მადლობა გიორგი ჩართვისთვის. საუბარი რომ დავიწყოთ უახლესი ინფორმაციით, სამსახურიდან გათავისუფლდნენ როგორც ვახსენეთ თანამშრომლები, მათ შორის იყვნენ პროკავშირის თავმჯდომარე და წევრები, ასევე კომიტეტის წევრები. რა იყო განმარტებული ამ გათავისუფლების ბრძანებაში, ასეთ რას ასახელებს კომპანია მიზეზებს? მოკლედ კომპანია ასახელებს რეორგანიზაციას, თუმცა ეს რეორგანიზაცია რადგან სამართლიანად არის გახუცილებული ამის კითხვა რომ მოუწევს, გარდა ამისა გაათავისუფლეს პირველად პროფესიული ორგანიზაციის თავმჯდომარე კომიტეტის წევრები და ყველა აქტიური პროფესიები. დასაქმებულმა ეს გადაწყვეტილება მიიღო იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობდა, რომ მათი გათავისუფლებით შესაძლოა გარკვეული შედეგისთვის მიეღწია, ხალხი შეეშინებინა, შეშინების და მუქარის მცდელობები დღესაც მიმდინარეობს. პატერფორმ სამსახურ დატოვა და ამ შემდეგ. თუმცა საბედნიეროდ მან მიიღო რეაქცია და ხალხი და იქ დასაქმებულები ბევრად უფრო ერთიანები არიან რეაქამდე. იქ ვინც მოაწერა ხელი თუ არ მოაწერა ხელი ზოგს, მე მივეცი რეკომენდაცია რომ ხელი მოეწერათ. ყველა აბსოლუტურად ყველა. მედიაციო პროცესის დასრულების შემდეგ თუ დაათვალავ სამედიაციო პროცესში ჩვენ გარკვეულს ვერ მივიღებთ. ყველა გამოაგარეთ ამ ადამიანების კვირდით დადგება, ერთმანეთის კვირდით დადგება და ერთმანეთის სამუშაო სივრცეების შესანარჩუნებლად იბრძოლებენ ბოლომდე, აბსოლუტურად ბოლომდე. ჩვენ შევქმნით ძალიან დიდი დისკომფორტს ყველასთვის, ვისაც ხელეწიფება ამ პრობლემის მოგვარება და არ ცდილობს ამ პრობლემის მოგვარებას. საბოლოო ჯამში ჩვენ იბრძოლებთ აუცილებლად და დაწინებით რომ შედეგს მიიღოთ. აი დღემდე საუბარი იყო 50%-ით ნაკლები ანაზღაურების პირობებზე და სამთვიან გარანტიაზე. თუმცა როგორც დღეს ასე თქვა ამ დღებში გახდა ცნობილი სამსახურიდან გათავისუფლებული თანამშრომლების შესახებ, როგორც ვთქვი აღარ აპირებენ და დასაქმებულები ამ 50%-იან პირობაზე დათანხმებასაც. მე რო გითხრათ მეტი ამ საკითხზე, ბრაზე შეთანხმით დღეს დასაქმებულებთ. მის შემდეგ რა ქმედებებს განახორციელა კომპანიამ? დასაქმებულები აღარ საუბრობენ და მოკლედ საუბარი აღარ არის სამთვიან ხელშეკრულებაზე, საუბარია იმაზე, რომ საფრთხეებში მუშაობდნენ და უფრო მეტიც. დასაქმებულები ითხოვენ გათავისუფლებული ადამიანების უპირობო სამსახურში აღდგენას, რომელიც არ განიხილება, ასევე ითხოვენ იმ პირობებში დაბრუნება საფრთხეებში მუშაობდნენ, რომელიც არ განიხილება არც მოლაპარაკებების დროს, ასევე ითხოვენ ადამიანებს, რომელსაც რომლებსაც აქვთ 6 თვიანი და 1 კონტრაქტები, უბადო კონტრაქტებზე გადასვლა და რომელიც არ განიხილება. ასევე ითხოვენ 2021 წლის 26 მაისს მიღწეული შეთანხმების შემდეგ მიღწეული შეთანხმების აღსრულებას, რომელიც არ განიხილება. ჩემი აზრით, დასაქმებულმა თვითონ დაუშვა ის აქტი, რომელსაც დასაქმებულები ასეთი წესები და შეუპოვრები იქნებიან და არ დათმობენ არაფერს, აბსოლუტურად არაფერს. ამის გარანტიას გაძლევთ, იმიტომ რომ როდესაც წინა გაფიცვის დროს დათმეს, როდესაც ეხლაც აპირებდნენ დათმობას, დასაქმებულმა ის არაფრად არ ჩააგდო და ეხლა ვანახებთ ვინ უნდა იყოს. საუბარი არის გასული შეთანხმების, გასული წლის შეთანხმების გარკვეული პირობების არასრულებაზე კომპანიის მხრიდან. აი კონკრეტულად რა დაპირება ჰქონდათ და რა აღასრულეს კომპანიას, ან რა მიზეზები სახელდებოდა აღასრულების მიზნად? ჩვენ მათ არ შეერათ კომპანიის სიტყვების, ასე რომ დაპირებით. ამიტომ მათ გადაწყვიტეს, რომ ეს შეთანხმება გაფორმებული იყო ფუნქციონალ. რეალურად ეს შეთანხმება 2021 წლის 26 მაისს გაფორმდა ფუნქციონალურად, სადაც არის მათი ხელმოწერა, რომ ვალდებულებას იძლევა შესრულებული პარტიის საკითხები, თუმცა მათ ეს არ შეასრულოს. მათ შორის ერთ-ერთი არის კოლექტიური შეთანხმება.
აი გასაგებია გათავისუფლებული თანამშრომლების შემთხვევაში თქვათ თუ კი არ მოხდა რაიმე შეთანხმება ამ მედიაციის პროცესის დასრულების შემდეგ, აი ხო არ გისაუბრიათ დასაქმებულებთან თუ გეგმავენ საკითხის სამართლებრივ ჩარჩოებში განხილვას და გარკვეული სახის თავი ამ გზით თავიანთი შრომითი უფლებების დაცვას? ეს ჩვენ ვიმუშავებთ ორი მიმართულებით. ეს არის აუცილებლად და უბრალოდ შეიძლება ეს ადამიანები გათავისუფლდეს შერჩევით და ეს ხოპარის მხრიდან დაგეგმილია. სადავშილო ღონისძიება ჩვენ მიმართულებით, ჩვენ ორი მიმართულებით, ეს არის სასამართლოს მიმართულება და სასამართლოში აუცილებლად შეერთდა საჩელს და მეორე ეს არის მოლაპარაკების პროცესი და თუ წარმატებით დადასტურდა ეს მოლაპარაკება, გაფიცოთ აქტის პროტესტის ნებისმიერი ფორმის გაცვლა, ნებისმიერი ფორმა. საზოგადოება იხილავს საქართველოში ყველაზე დაბ პროტესტს, რომელიც დაიწყება კონკრეტულად. აი თქვენ ამბობთ, რომ ასე ვთქვათ, ერთგვარი დასჯის მცდელობა იყო და სისრულეში აღასრულეს კომპანიამ გათავისუფლებული თანამშრომლების ფაქტით. თქვენი აზრით, აი რაიმე სახის დისკომფორტს უქმნიდა პროფკავშირები თვითონ კომპანიას? დიახ, მე ვფიქრობ, რომ გარკვეულ სახის დისკომფორტს უქმნიდა და დისკომფორტს ქმნის მას შემდეგ, რაც გენერალ დირექტორად დაინიშნა ყოფილი ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი. დასაქმებულთა შეფასებითაც და ჩემი შეფასებითაც მათ შორის პროფკავშირის დისკრედიტაცია და გარკვეული სახით მისი ჩახსნა პროცესებიდან და პროფკავშირის წარმოადგენელი დასაქმებული ადამიანები და წევრები დაიწყო მას შემდეგ, რაც ყოფილი ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი დაინიშნა გენერალურ დირექტორად. და გამომდინარე, ნუ მის პასუხისგებლობა დიდია, უფრო მეტიც მას არ უნდა და არ კადრულს ავსარი ძებს ხალხთან შეხვედრას პავლოჯავში მოუწევს კარგად. აი გიორგი, მახსენდება გასული წლის აქციები, როდესაც საუბარი იყო კომპანიასთან შეხვედრებზე დასაქმებულების და ხშირად გაჟღერდა ინფორმაცია, რომ კომპანიას არ სურდა თქვენი თანდასწრებით დასაქმებულებსთან მოეხდინათ ეს შეხვედრა. აი რამდენად შეინიშნება მსგავსი სახის განწყობები ამ შემთხვევაში მიმდინარე მოვლენების დროს? ამ შემთხვევაში ნახეთ, გახსოვთ, როდესაც წინა გაფიცვების დროს ამბობდნენ, რომ ჩვენ არ შევხვდებით გიორგი დიასამიძეს, ნუ ეს ცუდი ბიჭია და მოკლეს ბევრ რაღაცებს ამბობდნენ. დასაქმებულები ცალკე არ შევხვდნენ დასაქმებელს და არც ნუ სხვადასხვა პოლიტიკოსმაც მოუწოდა, ნუ დეპუტატმაც, მაგრამ არ შევხვდნენ. დღეს ეს ყველაფერი შეიცვალა. ამბობენ, რომ ზანარიან ჩემთან შესახვედრა, თუმცა ხალხთან ერთად არა. ვამბობთ, უნდა გადაწყდეს დასაქმებულების ბედი. მე რატომ ვწდებით? იმათი ბედი, რომ მათი ჩართულობა მნიშვნელოვანია, ხო? თან ერთად უნდა შევხვდეთ, მე კი მათ მარტო არ შევხვდი. აი საუბარი თქვენ განცხადებაში გეწერათ დღეს, რომ თანამშრომლებზე მუქარა ხორციელდებოდა და ამ პირების გათავისუფლებასაც ითხოვდით, რომლებიც ამ მუქარას ახორციელებდნენ. აი რაშინ არის ეს საუბრები მიმდინარეობდა ზეწოლებ და საქმებულებზე? მოკლედ ნახეთ, არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ერთ-ერთი ადმინისტრაციის წარმომადგენელი, რომელზეც ამბობენ, რომ დირექტორი აცხადებს თვითონ, რომ კომპანიის თანამშრომელი არ არის, მაგრამ რატომღაც ხალხზე გარკვეულ სახის ზეწოლებს ახორციელებს. მე უბრალოდ მინდა, რომ ეს ფაქტი დავადასტურო, რამოდენიმე ადამიანი მიდასტურებს, თუმცა მინდა, რომ ყარათ იყო ჩემს არგუმენტებში, მე მის სახეს დაგვარს აუცილებლად დავასახელებ. თუმცა არიან ესეთი ადამიანები და ნუ დღეს სამწუხაროდ დირექტორზეც რაღაც უთხრეს და არ მინდა დავიჭირო და მინდა, რომ მოკლედ გასული წლების აქციების დროს აი ხშირად ჰქონდათ შეხვედრა თქვენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან, ხარის დეპუტატთან, ასევე არ ვიცი შესაძლოა არ მახსოვს იყო თუ არა შემთხვევა, მაგრამ შეიძლება იყოს ყოფილიყო ხარის რწმუნებულთან შეხვედრა. ამ შემთხვევაში წელს როგორც ვიცი ადგილზე არ მოსვნა ხო ეს ადამიანები და არ გაცნობ ის სიტუაციას. როგორც ვიცი თქვენ გარკვეული სახის კომუნიკაციაც ქონათ ბორჯომის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარესთან. აი რა გითხეს მათ, რა თქო, რა პოზიცია აქვთ და თუ აპირებენ თქვათ თუნდაც მუნიციპალიტეტის მერი თქვენთან საუბარს? კომპლეტ ამ ეტაპზე არანაირი გამოხმაურება არ ყოფილა. მე დიახ, მქონდა კომუნიკაცია საკრებულოს თავმჯდომარესთან,
საკუთრივ საუბრმარე მიხრა რომ პრობლემით დაინტერესებულია და ის აუცილებლად შეხვდებოდა და საუბრებს, თუმცა მე გიჩინჩი მქონდა ეს კომუნიკაცია და ისიც ვერ შეძლო მოახერხა. აქ საუბარი რადია ცით აქ ფელსფლების დონეზეა საუბარი და ხე დონეზე უნდა გადაწყდეს ეს საკითხი. მულოს საუბრმარე ან მერი მოვა თუ არ მოვა იქ შეხვედრაზე, ნუ დასაკმაყოფილებელი დასხობიერებენ რომ ну а вас შესაძლოა ასეთი ცვლილების სახე არ ქონდეს და მე ვფიქრობ რომ მაინც უნდა მივიდნენ და დასაკმაყოფილებელი გაეშვა ეს ყველაფერი დასაც მეტია ზონეზე და ну შევახსენებ ხელისუფლებას მართველს და ხელმძღვანელს ირაკლი გარიბაშვილს ან 29 აპრილს ან არის ისტორიული წინადადებას არ ვამობ აკადემიის კავს მან 29 აპრილს განაცხადა რომ კომისართან დაკავშირებით იქნებოდა სასეზონო სიახლე. უშინ გავიგეთ, რომ 59 ადამიანი გაათავისუფლეს. უშინ მე გავიგეთ და დასაქმება მოწოდა მე მათი ვინაობა. ამ 59 ადამიანის ვინაობა, გავიგეთ, რომ 59 ადამიანის ოჯახი დარჩა შემოსავლის გარეშე. ასევე 59 შობელი, რომელსაც ყავს შვილები, დარჩა შემოსავლის ე კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ის მიერ განცხადებული 29 აპრილის დასამთავრებელი მასშტაბებით რომ სასიამოვნო შეხლე იქნება ამ ეტაპისთვის მე ვთქვი არანაირი ისტორიკულ წინადადებას არ აქვს ამ ეტაპისთვის და დავარცხოთ რომ სასიამოვნო არაფერი ხდება ასთან გაუბინარე ეს თვლი და დასაქმებულია რომ ის მსხვილობა დიდია გააკეთება თუ არა ამ განცხადებას მაინც და მის პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ქარხანა და სამუშაო სივრცე, სადაც დასაქმებულები იღებენ შემოსავალს. ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტი, ეს მასაც ასე უდიდესი პასუხისგებლობა. გიორგი, აი ეს პერიოდი ამ პერიოდის განმავლობაში მითხოვდა შესაძლოა სანქციები დაწესდეს და მუდმივად არის საუბარი რომ ქართული ასე თქვა სახის და ასეთ კომპანიის ფლობელი არ უნდა ყოფილიყო რუსი ბიზნესმენი და ამბოლოდოს გავრცელდა ინფორმაცია მედიაში რომ საუბარი შესაძლოა იყოს ქართული ბიზნესმენის ბორჯომელი ბიზნესმენის გიორჯონიკიძის მოაზრებას ბორჯომის ახალ ფლობელით. თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ხო არის ის შეფოვით თქვა პრემიერ-მინისტრი ხო არ გულისხმობდა სასიამოვნო ინფორმაციას და ფაქტს ან გავრცელებული ინფორმაციას. უცხალი რომ იყო არ ვიცი, ვერ გეტყვი. დღეს იგივე კითხვა დამისვა რამაზე უნდა ისვა და არ ვიცი, საერთოდ არ ვიცი. ნაცის ეს ადამიანი საერთოდ არ ვიცი ინფორმაციას. კომპლექსში შეესაბამება თუ არა და ეხლა სულილება, რომელიც ეს წარმოადგენელი წარმოდა იყოს და ქართველი ადამიანის სულილება კომპანიის რა ვიცი. ну ეს ფაქტო უნდა აისახოს დასაქმებულებს უნდა აისახოს თორე იქნება რომ მილიონების წარმომადგენელი მიჩნია რომ ქართველი იყო ბატონო მიჩნია რომ ქართველი იყო ამ შემთხვევაში ახლა ვიყოთ უცხოელები და ამ შემთხვევაში უცხოელი დასაქმებლები მაგალითად შესაძლოა კარგი დასაქმებლები იყოს უკვე ქართველი მოკლედ ამას ასებით მნიშვნელობა არ აქვს რა თქმა უნდა მიჩნია რომ ქართველი იყოს რა თქმა უნდა მიჩნია რომ ამ ქვეყნის მოქალაქე იყოს ყველა მიჩნია თუმცა ეს უნდა აისახოს დასაქმებულებს და როდესაც დასაქმებულებს ეს ასიქებს და ისახება, აი ეს იქნება სასიამოვნო სიახლე თორე აქა. ეს იქნება და კარგია სასაცხოს კი იქნება უფრო უკეთესი მაგას და დასაქმებულება გამოთქეს ეს იდეა ახლა ხაზი. რაციონალიზაციის იდეა და ნახოთ. ყველა მიმართულებით ყველას შევაწუხებთ აბსოლუტურად. ყველას შევკმნით კონფლიქტს, ვისაც ხელეთ იქნება ამ პრობლემის გადაწყვეტა და არ წვეთს, ყველას შეუკვდის კონფლიქტს. და ბოლო კითხვა იქნება ამ შემთხვევაში ჩემი ხელშეკრულებაზე იმის თანამშრომლებმა რომლებმაც მოაწერეს ხელი, როგორც ვთქვი, აპირებენ გარკვეული სახის მუშაობის დაწყებას და კომპანიის მხრიდან შეთავაზება არის რომ გარკვეულ სამუშაოებში ჩაერთნონ. არის თუ არა თქვა, არიან თუ არა ეს ადამიანები თქვენთან კომუნიკაციაზე და რას ფიქრობთ ზოგადად გათავისუფლებულ თანამშრომლებზე მათ ასე ვთქვათ კომპანიაში დარჩენაზე და კომპანიის მიერ მათთვის შეთავაზებულ პირობაზე რომ დაიწყონ მუშაობა და შეასრულონ სამუშაოები გარკვეული რაც საჭირო გახდება ალბათ. ბეტონო, გიპასებთ, ნახეთ კომპანია ფიქრობს რომ ხელი ვინც მოაწერა, ის ადამიანები გათავისუფლდა და მინეს ქვეზე არ დაუდგა. ეს ასე არ არის.
არც წესასი არ არის. დღესაც გამოდენი ასეული ადამიანები და ხალხი და იქიდან ბევრს ხელი აქვს მოწერილი, ბევრს არ აქვს მოწერილი. ამიტომ ნუ ეკრება კომპანიას იმის გასტა, რომ ეს ადამიანები ამ ადამიანის გასაუბრებელი ადამიანის ვერტი არ დაგიდიან. ჩემი რეკომენდაცია, მე მივეცი ახალს რეკომენდაცია, განსაკუთრებით იმათ, ვინცაც ექვსთვიანი ხელშეკრულებას და ვინცაც სამთვიანი ხელშეკრულებას. მე მივეცი რეკომენდაცია, რომ იმ შემთხვევაში და ვისაც ვინც ხელი მოაწერა თუ არ მოაწერა. შემთხვევაში თუ დაგიძახებენ სამუშაოდ, აუცილებლად მიდით და იმუშავეთ. იმიტომ რომ დასაქმებელს არ კონდეს დამატებითი კვეტი მათ გასათავისუფლებლად. იქიდან გამომდინარე ჩვენ სამედიაციო პროცესი. უბრალოდ ამ სამედიაციო პროცესში ვიღებთ თუ არა მონაპარაკებული შედეგი, შემდეგ შედეგს, ამაზეა საუბარი ყველა. ვისაც ხელი მოაწერა, ვინც იმუშავებს თუ არ იმუშავებს, აცენტის უნდა აქვს. როისაკითხია ყველა დადგება ერთმანეთის მიერ. ამას ვუძახი აი 100%-იანი გარანტია. ყველა იქნება ერთმანეთის მიერ. რეკომენდაცია რომ მიმუშავოთ, მიეცი მე იმისთვის რომ არ დაერღვიათ კანონი და მეტყვი ისეთ რაღაცას და ვერურჩევ, როდესაც კანონთან არ იქნებიან მართლა. მე მივიწერა, მე მივეცი ეს რეკომენდაცია, მე ვიღებ ამაზე პასუხისგებლობას, იმაზე პასუხისგებლობას, მე ვიღებ იმაზე პასუხისგებლობასაც ვიღებ მე. რომ 21 თვის მერე თუ შეთანხმება იქნება ყველა დადგება ერთმანეთის გვერდით. აბსოლუტურად ყველა. არგით, მადლობა. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბრობთ ბორჯომის გათავისუფლებულ თანამშრომლებზე, შეჩერებული ქარხნის წარმოებაზე და გეგმებზე, რასაც პროფესიების გაერთიანება გეგმავს იმისთვის, რომ დაიცვას თავისი დასაქმებულების შრომითი უფლებები. საკითხს ასაუბრებ გვერდთობა და აგრარული მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფესიული კავშირის თავმჯდომარე გიორგი დიასამიძე. კიდევ ერთხელ მადლობა გიორგი ჩართვისთვის.